გაგიძახე ეს? მეძახის, ცხრა ქვა ვიპოვე. ცხრა ქვა. მეათე. არა, სხვა ენაზე ლაპარაკობ. და იმათმა რაო? აი, არ იცი, სასწაულები. საქართველოში წაგვიყვანეო? კი. სულ კოღოებმა დაგვპინეს. რამდენი ქართული სისხლი იგემეს, სად და ვეგასში. წინ? ა? წინ რაღაცა გაკლია. ლას-ვეგასში, ლას-ვეგასის უდაბნო. ნახე, რეიკი რო იყო საქართველოში. ხო. აი ესეთი ქვები ისროდა. ხო? ხო, ესეთი ქვები ისროლა. არ გამოდგება მე-11-თ ეგ? რა? მე-11-თ არ გამოვა? რა? არა, ეს აი ესენი ლაპარაკობდნენ ქართულად და დანარჩენი რაც ბჟიტირებენ ვერ გაიგებ. წამოდი, ნახე, რემბო სად არის?